საქართველოს თავდაცვის მინისტრმა შტატებში ვიზიტი ამერიკის უშიშროების საბჭოს მდივანთან შეხვედრით დაასრულა. თეთრ სახლში გამართულ შეხვედრაზე საქართველოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა და ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში თავდაცვის სფეროში ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხებზე ისაუბრეს. განსაკუთრებული ყურადღება შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე, რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნების გზებსა და ამ პროცესში საქართველოს როლზე გამახვილდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ლევან იზორიამ ამერიკაში ვიზიტი შეაჯამა. ვიზიტის ბოლო ეტაპზე თეთრ სახლში პრეზიდენტის მრჩეველთან უსაფრთხოების საკითხებში განვიხილეთ მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ეხება როგორც თავდაცვის სფეროში ორ ქვეყნებს შორის ურთიერთობას, ისე განსაკუთრებით რეგიონში არსებულ სიტუაციას.